2013 2014 სასწავლო წლიდან სახელმძღვანელოები რომლებიც აქამდე იყო საყიდელი იქნება უფასო. ამის შედეგად სხვადასხვა თანხა 150-დან 200 ლარამდე დაეზოგებათ აი ამ ბავშვების მშობლებს, მათ მიეცემათ შესაძლებლობა ეს ფული გამოიყენონ ახალი წიგნების საყიდლად. თავრობა თავის თავზე იღებს იმ ვალდებულებებს, რომელიც მას კონსტიტუციით გააჩნია. აღარავინ ბავშვების ხარჯზე არ გააღარიბებს ოჯახებს. გამომცემლებს კვლავ აქვთ გამოცემის უფლება. უბრალოდ სახელმწიფო ვიღებთ ვალდებულებას, საჯარო სკოლის მოსწავლეებს მივცეთ უფასოდ ის, რაც მათ უფასოდ ეკუთვნის. მან ახალი ინიციატივის შესახებ მოგვახსენა, რომლის თანახმადაც ოჯახებმა უფასოდ უნდა მიიღონ სასწავლო წიგნები. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ნებისმიერ ოჯახის ეკონომიკური კეთილდღეობისათვის, რადგანაც საშუალო მაგალითად ჩემი ოჯახიდან დედაშვილის ოჯახიდანაც, რომელიც ამავე სკოლაში სწავლობს, 200 ლარი გადიოდა სასწავლო წიგნებზე და ეს ისევე ჩვენთვის იქნება უკეთესი.